ფოთში რესპუბლიკური პარტიის საქალაქო ორგანიზაციის ახალი თავმჯდომარე აირჩიეს. გაიოს ქინქლაძე ნუკრი თოშხუამ ჩაანაცვლა. არჩეულ იქნენ კომიტეტისა და სარევიზიო კომისიის ახალი წევრებიც. წარმომადგენლობით კრებას პარტიის აღმასრულებელი მდივანი, პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე გიგლა აგულაშვილი უძღვებოდა. მიხარია, რომ ძველი თავმჯდომარეები შეესწრებოდნენ სხდომას. Da komitetma airchies archeuli ikna akhali komiteti akhali tavzdomare akhali zala akhalgazda adamiani aseve sarevizio komisiis akhali shemadgemloba vfikrobt rom chven aramkholot fotshi mtel sakarteloshits unda gavaumjobesot chveni partiuli infrastruktura gavazlierot da vimushavot იმ ამოცანების გადაწყვეტისთვის, იმ პრობლემების გადაწყვეტისთვის, რა პრობლემებიც აქვთ ფოთელებს. ნუკრი თოშხუამ სამომავლო გეგმებზე პირველი კომენტარი კურსორთან გააკეთა. დღეს ფოთში არის უამრავი პრობლემა, ასევე ინფრასტრუქტურული, ასევე მოსახლეობასაც აქვს ძალიან დიდი პრობლემა და ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ უნდა ვიმუშაოთ და ხელი უნდა შეუწყოთ ჩვენ ადგილობრივ ხელისუფლებას. Arian ძალები საზოგადოება ითხოვენ 6 თვის განმავლობაში იმის გაკეთებას, რაც 9 წლის განმავლობაში არ გაკეთებულა. Და ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ და უნდა ვიმუშაოთ ამაზე. ფოთის შემდეგ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებმა ახალი შემადგენლობა ხობშიც აირჩიეს.